ტრიალებს და ჭრის. და ესე მიმიდიდა. ამით ზიანდება თელი სოფელი. ქვიშხეთი ეკოლოგიური კატასტროფის საფრთხის წინაშია. ადგილობრივი მოსახლეობა გაუსაძლის პირობებსა და მოსალოდნელ საფრთხეებზე საუბრობს. მათი თქმით, საქართველოს რკინიგზის შქაროსნული მაგისტრალის გვირაბის სამშენებლო სამუშაოებმა, რომელსაც ჩინური კომპანია აწარმოებს, უკვე დააზიანა სავალი გზა, რამდენიმე ათეული სახლი და ჭები, რომლითაც სოფელი სასმელი წყლით მარაგდებოდა. ამას ემატება მტვერი და გამონაბოლქვი. წყლები დაიკარგა ამ ტუნელის გამო. შენობა ნაგებობები დაინგრა, ზოგი ვერ შედის, რო იცხოვროს თავის შენობაში, ეშინია, ნაკირავებში და იმის ფულსაც არავინ არ უხდის. და იმაზე ზიანზე დაზარალებულზე ხომ იყენებაზე გადახდა ზედმეტი ელაპარაკი, არავინ არ ისწრის იმის თანხას, რომ იმან ზარალი მიიღო, იმიტომ რომ ეს კომპანია აკეთებს სამუშაოს. სოფიო ტაბატაძე ავარიულ სახლში მეუღლესთან და შვილებთან ერთად ცხოვრობს და საკუთარ თავს საშიში კუნძულის ბინადარს ადარებს, რადგან სწორედ მისი სახლია დარჩენილი ყველაზე ახლოს იმ ტერიტორიასთან, სადაც გვირაბის მშენებლობა მიმდინარეობს. მშენებლობის შედეგად დაზიანდა მისი საცხოვრებელი სახლი და თითქმის მთლიანად ჩამოინგრა ეზოში მდებარე სამზარეულო. უკვე რამდენიმე წელია პასუხს უშედეგოდ ითხოვს ყველა ინსტანციაში და დღემდე არ იცის რა ბედიელის მის ოჯახს. ამოვიღეთ ხმა, გადავკეტეთ, არ შეუშვით სამუშაოდ, არ გაუშვით ჩინელები რაღაცა, მაგრამ არაფერი შეღავათი არ იყო. არავინ არ გვაქცევს ყურადღებას საერთოდ. არ ფიქრობენ იმაზე, ჩვენ რა დღეში ვართ. ხო და რა ვიცი, იმედია მოგვაქცევენ ყურადღებას, რომ მოვიდონ და ნახონ, რომ რა მდგომარეობაში ვართ და როგორ. ხა კიდე მეორე სათათარი გოგვირაბი იწყება და წარმოგიდგენიათ, ხა ეხლა რო კიდე აფეთქება დაიწყება, ალბათ სახლები თავზე დაგვემხობა. იგივე პირობებში უწევთ ცხოვრება სოფიო ტაბატაძის მეზობლებსაც. მათი თქმით, ნორმალური ცხოვრების რიტმი მას შემდეგ დაერღოთ, რაც ჩინურმა კომპანიამ სოფლის ტერიტორიაზე ხაშური ზესტაფონის გვირაბის სამშენებლო სამუშაოები დაიწყო. აი, რაც საფეთქებებს დაიწყეს, იმის მერე დაგვენგრა სახკარი სულა. სათავსოები რაც ჰქონდა, სუ დატყდა ყველაფერი. დაიბზარა კედლები, ფანჯრები, სუ ყველაფერი. ვარ სამ გაჭირებაში. ღამე პირველი საათი არითიო, 2 და 3. სულ არის ფათქაბუთკი და აფეთქება. წნევიანი ქალი ვარ, გადმოვარდი დღეს კრავოტიდან. შემეშინდა უცბად რო აფეთქა. ღამის 3 საათი იყო. ქვიშხეთში გამგებლის წარმომადგენელი ალექსანდრე მჭედლიშვილი ადასტურებს, რომ სოფლის მოსახლეობას გაუსაძლის ეკოლოგიურ პირობებში უწევს ცხოვრება. რაც შეეხება მატერიალურ ზარალს, მისი თქმით, ტენდერში გამარჯვებული ჩინური კომპანია მოსახლეობას თანხის ანაზღაურებას დაპირდა, მაგრამ მხოლოდ გვირაბის მშენებლობის დასრულების შემდეგ. მშენებლობა კი სულ ცოტა 2018 წლამდე გაგრძელდება. ჩინური კომპანიის მშენებლობის გამო დაზიანებულია სახლების დიდი რაოდენობა, დიდი ნაწილი, განსაკუთრებით კოშკის უბანში. დამშრალია ჭები და მოსახლეობა არის ძალიან უკმაყოფილო. ჩინური კომპანია აპირებს აუნაზღაუროს ზარალი. და ველოდებით, ხალხი ელოდება მეორე მხარე, მეორე გვირაბი, როდის გასწდება სოფელს, რომ ამ საერთო ზარალი დაითვალონ, ეს მიყენებული ზარალი მოსახლეობის მიმართ და აუნაზღაურონ. ადგილობრივები ჩინურ კომპანიას უნდობლობას უცხადებენ. მათი თქმით, დაპირებები არაერთხელ მიიღეს, თუმცა შედეგი დღემდე არ ჩანს. მათივე განცხადებით, იმ შემთხვევაში, თუ სამშენებლო სამუშაოები ამ პირობებით გაგრძელდება, პროტესტის უკიდურეს ზომებს მიმართავენ და გზას გადაკეტავენ.